მოგესალმებით ბატონ გიორგი, გვითხარით პირველში დიპლომატის ისტორიაში ანალოგი თუ გახსოვთ ასეთი, როცა მთავრობა დებატში იწვევს ელჩებს და არის თუ არა ეს ერთგვარად ბერლინში განცდილი პოლიტიკური ფიასკოს გამოძახილიც ან პასუხი. რა გითხრათ, ჩემი აზრით საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდში ჩვენ ვაკურდებით ქართული დიპლომატიისთვის ყველაზე უფრო სამარცხვინო ფურცლების ჩაწერას. ერთი იყო გადაუჭარბებლად ყველაზე უფრო კატასტროფული ვიზიტი ჩვენი სახელმწიფოს წარმომადგენლისა რომელიმე უცხო ქვეყანაში, დამამცირებელი ჩვენთვის სამარცხვინო აბსოლუტურად, და მეორე უკვე ანეკდოტად რომ შევალბა დიპლომატიის საერთაშორისო ისტორიაში, როდესაც ოლიგარქის ხელის ბიჭები დებატებზე იწვევენ დიპლომატებს, ელჩებს, აკრედიტებულს ჩვენს ქვეყანაში. ეს არის დიპლომატიური გუიმობის პირდაპირ რიტყვი, გამოხატულება, ასე რომ აქ უპრეცედენტო თუ როგორია, ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. ეს იქნება სამწუხაროდ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სერიოზული ლაქა ჩვენ ქვეყნის რეპუტაციაზე საერთაშორისო მასშტაბით და ჩვენ დიპლომატების, ჩვენი პოლიტიკოსების მომავალ თაობებს სერიოზულად მოუწევთ მუშაობა ამის რაიმენაირად გასაუმნებელ ყოფლად, რადგან როგორც გითხარით, აი პრეცედენტი შედგა. რა მიზანი ჰქონდა ამ პრეცედენტს? კითხეთ, იყო თუ არა ეს გამოძახილი ერთის მხრივ ფიასკოსი, მეორეს მხრივ ვინ არის ადრესატი, რასე უბნებიან ამით დასავლელ პარტნიორებს? ბიძინა ივანიშვილი გადავიდა ღია დაპირისპირებაში დასავლეთის ქვეყნების წარმომადგენლებთან, მათ შორის უმაღლეს დონეზე, რადგან ირაკლი კობახიძე ბერლინში პირდაპირ ახმოვანებდა ბიძინა ივანიშვილს. აკეთებდა ამას სრულიად უტიფრად, მაშინ როდესაც გვერდზე ედგა გერმანიის კანცლერი და ეუბნებოდა გარკვევით, ჯერ მას უთხრა დახურულ შეხვედრაზე, შემდეგ ჟურნალისტების წინაშე თქვა, რომ ეს არ იყო ევროპული კანონი, რომ ეს კანონი არის წინააღმდეგობაში საქართველოს ევროპულ კურსთან. ამის ფონზე მან ისევ და ისევ იმეორა ეს უტიფარი მტკიცებები, რომ თითქოს ეს ყველაფერი არის გამჭვირვალობის და დემოკრატიის წინაპირობა ჩვენს ქვეყანაში. პირდაპირ ვიტყვი, ეს არის რუსული აგენტურის მიერ საქართველოს დასავლური კურსის უკვე ღია საბოტაჟი. აქამდე წლების განმავლობაში ეს კერდებოდა მეტნაკლებად შეფარულად, ისე რომ პირდაპირ უარი ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლებს არ უთქვამთ დასავლურ კურსზე. მაგალითად კი ბატონო ხელი მოაწერეს ასოცირების შეთანხმებას, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას, მაგრამ ამავე პერიოდში ეს ორივე შეთანხმება დარჩა გამოუყენებელი, განუხორციელებელი, იმიტომ რომ სწორედ ამ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ რუსეთთან განავითარეს ვაჭრობა და არა ევროკავშირთან. ის გახადეს ჩვენი პირველი სავაჭრო პარტნიორი და რა ვიცი ხა, თუ ვინმე აკვირდება და ჩვენ ქვეყანა სამწუხაროდ კი ისმის, კი ბატონო, პირდაპირი დაპირისპირება დასავლეთთან და სიამტკივილობა რუსეთთან. ეს არის ხელწერა ამ ხელისუფლების, წილი ნაყარია საქართველოს დამოუკიდებლობას, არა მარტო დასავლურ კურსს. საქართველოს დამოუკიდებლობას ჭირდება გადარჩენა. ისე აქაც ორი მოსაზრება არსებობს, ბატონ გიორგი, უნდა შევიდეს თუ არ უნდა შევიდეს, შევიდნენ დიპლომატები დებატებში საქართველოს მთავრობასთან, როდესაც საქმე რუსულ კანონს ეხება და ევროინტეგრაციისთვის საფრთხის შექმნას. თქვენ რას ფიქრობთ? არანაირი დებატები არ შედგება. დიპლომატების ფუნქცია განუმარტონ თავიანთი ქვეყნის მთავრობის პოზიცია იმ ქვეყნის წარმომადგენლებს, სადაც ისინი არიან აკრედიტებული. წერტილი, არანაირი დებატები არ არსებობს და არც შედგება. დღევანდელი მათი ვიზიტი დემარში იყო ამის ერთ-ერთი გამოხატვა. ეს იყო დემარში. იმედეს არ შედგება დებატები საჯარო. ეს არ არის დიპლომატების ფუნქცია. მათ ვერავინ ვერ ჩაითრევს იმ სპექტაკლში, რომლის დადგმასაც ცდილობს ბიძინა ივანიშვილი.
ეს ხუთშაბათს პრემიერში ვთქვა რომ ბერლინში იყო ეს დებატი რეალურად. მოდის ვიყვი, როგორც აღმოჩნდა და ეს ვიხილეთ ჩვენ პარლამენტშიც და მანამდეც არანაირი აზრი საგნობრივ განხილვას ხელისუფლების წარმომადგენლებთან ამ კანონთან დაკავშირებით აზრი არ აქვს. ეს უნდა მეკითხა ზუსტად ბატონიერგი, ამაზეც ორი აზრია შინარში, პოლიტიკური ოპონენტები უნდა შევიდნენ თუ არ უნდა შევიდნენ. აი დღევანდელმა დღემდე სათქვენთვის ამას პასუხი. ჩვენ უნდა ცადოთ როგორმე მივიტანოთ სიმართლე ქართულ საზოგადოებასთან, ქართულ ამორჩეველთან, რადგან ამ ხალხთან დებატების აზრი ამოწურულია. როდესაც მათ ყველაფერს დაუმტკიცებ ლოგიკურად, სქემატურად, გასაგებად, მე მიბრუნდებიან ისინი იმედის თუ სხვა ტელეკამერებისკენ და ეუბნებიან, ჩვენ ვერ წარმოგვიდგინეს არგუმენტები, მათ არ უნდა გამჭვირვალება. ეს არის პრობლემა. არანაირი ინტერესი მათი მხრიდან რაიმე საგნობრივი არსობრივი განხილვის მიმართ არ არსებობს. ყველაფერი არის გამოყენებული პროპაგანდისთვის და მათი ტელევიზიების მსმენელები იმ არგუმენტებს, რომლებიც ნათლად და გასაგებად არის ჩამოყალიბებული, ვერ იგებენ. აი ეს არის პრობლემა. ასე რომ მითუმეტეს დიპლომატებისთვის თავის გაყადრება ამ უთავმოყარეო აბსოლუტურად, ну პირდაპირ ვიტყვი, რუსულ აგენტურასთან გამორიცხული მგონი. კეთილი, თქვენ დემარში ახსენეთ ბატონ გიორგი, ანუ სამი ელჩის შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, ევროკავშირის ელჩები იმყოფებოდნენ დღეს თავრობის ადმინისტრაციაში, შეხვდნენ პრემიერს. პრემიერის ადმინისტრაცია ამბობს, რომ ეს რამდენიმე დღის წინ დაგეგმილი შეხვედრა იყო და არ უკავშირდება კობახიძის მიერ გახმოვანებულ ინიციატივას დებატებთან დაკავშირებით. გითხარით დიპლომატიურად, ეს იყო დიპლომატიურ ენაზე პროტესტის გამოცხადება? მე შეგახსენებთ, რომ წინა ორ ჯერზე, როდესაც თავად ევროკავშირის შეერთებული შტატების და ბრიტანეთის ელჩებმა განახორციელეს დემარში და თქვეს, რომ მათ დემარში განახორციელეს, ეს უთავმოყარეო ცრუპენტელა წარმომადგენლები ხელისუფლების ამბობდნენ, რომ არანაირი დემარში არ ყოფილა. ხარა საერთოდ ამათ სიტყვას ყველანაირი ფასი დაკარგული აქვს. სერიოზულად მათი ახმო აღარ შეიძლება. შესაბამისად, ბუნებრივია ეს იყო დემარში. დეტალები თუ ჩათვლის საჭიროთ შესაბამისი საალჩოები, დეტალებს ჩვენ ვერ გავიგებთ, მაგრამ მათი პოზიცია ძალიან ნათლად არის უკვე ჩამოყალიბებული. მათ ნათქვამი არაერთჯერ და სრულიად გარკვეული პირდაპირ ენით, რომ ეს კანონი ეწინააღმდეგება როგორც საქართველოს დემოკრატიულ პრინციპებს, ისე რაც მთავარია მათთვის საქართველოს ვალდებულებებს იმ გზაზე, რომელიც ჩვენ თვითონ ავიღეთ ევროკავშირში გასაწევრიანებლად. ასე რომ ეს საკითხი გარკვეულია სულიად ნათლად. ბატონ გიორგი, აი მაყურებლის ინფორმირება ახსენეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მაშინ როცა პროპაგანდის ასეთი ნიაღვარია, დღეს ძალიან ხშირად ახსენებდნენ ფრანგულ კანონს და ამბობდნენ, რომ აი საფრანგეთში არის, იქაც ინიცირებულია, ბოლომდე არ არის მისული, მაგრამ კიდევ ერთხელ ავხსნათ მაყურებლისთვის, რამდენად რელევანტურია ან არარელევანტურია ეს შედარება, როცა ვსაუბრობთ აი კონკრეტულად ფრანგულ კანონზე. იქ დებატებშიც იყენებდნენ, რომ აი შტატები არის თუ არა დასახელებული ამ ინიციატივაში ვაში როგორც პარტნიორი თუ როგორც საეჭო პარტნიორი, რაღაც თითქოს ცდილობდნენ ჩაჭრას ამით ოპოზიციის, რომ განმარტოთ ფრანგული კანონის მიზანი. ფრანგული კანონის მიზნების განმარტება არ ვიცი რა როგორ შველი საქმეს, როდესაც საქმე გვაქვს ძალიან მარტივ პრობლემასთან, როდესაც ოლიგარქიული ხელისუფლება ცდილობს დაასუსტოს მისი ოპონენტები, მათ შორის არასამთავრობო სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, რათან მოეპოტინოს ძალაუფლებას, რომელსაც აშკარად კარგავს თავისი ცუდი უნარის გამო, უუნარობის გამო, რომ აწარმოოს ნორმალური ეკონომიკური, სოციალური და უკვე სრულიად ჩვენთვის მიუღებელი საგარეო პოლიტიკა და აკეთებს ამას სრულად არაკეთილ სინდისიერად. ერთადერთი რაშიც გავს ქართული ოცნების კანონი ამერიკულს და ევროპულს არის ის, რომ ის არის მიმართული მის მიერ მტრულად აღქმულ ძალის წინააღმდეგ. ხო, თუ წრებს ხედავ, წრებს ამხავებს, ხნებს შეგასწავლება. მტრულად და სახიფათოდ აღიქვავს ევროკავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს. წერტილი
ის ელაკუცება რუსეთს და მტრობას უცხადებს დასავლებს. ანუ საქართველოს ართმევს ქართველი ხალხის მიერ არჩეულ დიდი ხნის წინ არჩეულ კურს და ევროპულ მომავალს, უსაფრთხოებას და კეთილდღეობას იმისათვის, რომ ოლიგარქმა შეინარჩუნოს სრული კონტროლი აი ამ კორუმპირებულ სისტემაზე, რომელსაც ის მართავს ადამიანებით, რომლებიც ჩართული არიან კორუფციაში და რომლის გამჭვირვალობაზე ვერ აღმოვათქმეინეთ ერთი სიტყვა. აი თქვენ უკვე მაგალითად მოიყვანეთ კითხვა პარლამენტის წევრისა, რომელზეც პასუხის მცდელობაც არ ყოფილა. ჩვენ გვმართავენ ღრმად კორუმპირებული ინტერესებით რუსეთთან დაკავშირებული ადამიანები და გველაპარაკებიან გამჭვირვალობაზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ საქმე გვაქვს რუსულ აგენტურასთან, რომელიც ცდილობს გადახაზოს საქართველოს ევროპული გზა. მათთან უკვე ყველანაირი აზრი დაკარგა არსობრივმა და რაღაც ფაქტებზე კამათი. და ამ დისკუსიაში ერთი დეტალიც იყო საინტერესო, რომ აი კანდიდატის სტატუსი ხომ მაინც მივიღეთო. ანუ თითქოს ამ აქციების დამსახურება არ ყოფილიყოს მათ შორის და გეოპოლიტიკური ვითარების მაშინ ბრიუსელის გადაწყვეტილება. ასეთი ხაზი აქვს, აი როგორც მაშინ ცალფეხზე არ დავდექით და მივიღეთ სტატუსი, ახლაც გაგვიხსნიან მოლაპარაკებებს. ახლა ასეთია პროპაგანდის საიდან არის მოტანილი? უბრალოდ ალოგიკური კრატული ნაწარმოებიდან. ან იქნებ მე რაღაც არ ვიცი. რას ნიშნავს ეს ცალფეხზე დგომა? და დავაზუსტოთ კიდევ ერთხელ ჩვენ მაყურებლისთვის, რომაც იცის ჩვენივრად, არასდროს საქართველოს ევროკავშირში ან რომელიმე სხვა ჩვენი დასავლურ კურსზე ჩვენი წინ სულისთვის წინაპირობად არავის წაუყენებია ისეთი პირობები, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს მთავარ ფასეულობებს, საქართველოს კონსტიტუციას და საქართველოს ხალხის მიერ არჩეულ კურსს. არასდროს ჩვენ რა თქმა უნდა, უბრალოდ მინდა და მეკითხა, ანუ შანტაჟის გზით წასვლას ფიქრობენ, რომ ექნება ამას რაიმე სარგებელი მათთვის, თუ აი რაზე მიანიშნებს ეს განცხადებები, რომ ანუ შანტაჟით ევროკავშირისკენ ასე შეიძლება ვთარგმნოთ? ეს არის შანტაჟი, მაგრამ თავიდანვე, როდესაც მოხდა პირველი ღია გამოვლინება ევროკავშირთან დასავლეთთან დაპირისპირების, გათვლა იყო იმაზე ჩემი აზრით, რადგან ხდებოდა პირდაპირი საბოტაჟი ევროკავშირის მიერ ჩვენთვის სტატუსის მიმიჭების, გათვლა იყო იმაზე, რომ დასავლეთს უნდა ერთქვა უარი საქართველოსთვის ინტეგრაციის გაგრძელებაზე და შემდეგ ივანიშვილის ხელისუფლებას გამოეცხადნენ, აი რა ვქნათ ჩვენ ცადეთ, მაგრამ მათ არ მიგვიღეს, რადგან არასდროს არ ყოფილა ივანიშვილი გულწრფელი, როდესაც ის ჯერ კიდევ 2012 წელს პირდებოდა ქართულ ხალხს დასავლური კურსის გაგრძელებას. არც ერთ ეტაპზე ის არ აპირებდა ინგვარი რეფორმების განხორციელებას, რომელიც საქართველოს აქცევდა ნორმალურ მითუმეტეს ევროპულ დემოკრატიად. ის ყოველთვის განიხილავდა ამ ქვეყანას, როგორც თავის რაღაც პატარა ფეოდალურ საუფლისწულოს, სადაც თავისი ვასალები ყავს, ესე იგი, მიჩენილი სხვადასხვა სექტორებზე, რომლებიც წვლელიან ქართულ ეკონომიკას და ქართველი ხალხის კეთილდღეობის ხარჯზე მილიონერებად იქცნენ. კი ბატონო, კიდე ბოლოსკენ, ბატონ გიორგი, არ ვიცი, დავაზუსტებ თბილისში თუ ხართ, აპირებთ თუ არა აქციაზე წასვლას საღამოს 7 საათზე და რასაკოდით იმ ადამიანებს, ვინც არ ვიცი, შეიძლება ფიქრობს ავიდეს თუ არა დღეს აქციაზე. მე მგონი ამაზე უფრო ნათელი მომენტი ჩვენს ისტორიაში, აი ძალიან ცოტა ყოფილა. დღეს არის საქართველო პირდაპირ მნიშვნელობით ისტორიულ გზაგასაყარზე, როდესაც თუ წინააღმდეგობას არ გაუწევთ რუსეთის აგენტურას, ისინი დაგვაბრუნებენ რუსეთის პროვინციად. ჩვენ შეგვიძლია გზა გავიკვლიოთ წინ ევროპისკენ, ან ჩავოთრეინოთ თავი რუსულ ჭაობში. ეს არის არჩევანი, დღეს ყველანი უნდა ვიყოთ პარლამენტის წინაშე და გამოვხატოთ სრულიად ნათლად ჩვენი ნება. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა გიორგი ბადრიძეს, ის იყო ჩვენი სტუმარი, რონდელის ფონდის უფროსი მკვლევარი. მადლობა და პირდაპირ.